ადამიანის ხუთი გრძნობა: სმენა, მხედველობა, ყნოსვა, შეხება და გემოვნება. Მეცნიერების მიერ ჯერ კიდევ უძველესი დროიდანაა დადგენილი. მეექვსე გრძნობა: ეს ინტუიცია, რომელიც ყველა ადამიანს ბუნებრივად აქვს თანდაყოლილი. ინტუიცია ერთმნიშვნელოვნად არ შეიძლება ჩაითვალოს ადამიანის მეექვსე გრძნობად. Მაგრამ არის საუბარი რაღაც ისეთ გრძნობაზე, რაღაც ისეთ ემოციაზე ან აზრზე, რომელიც წარმოგვეშვება ჩვენ, მაგრამ ვერ ვასაბუთებთ საიდან. Და ამას ვაწერთ ინტუიციას ან ზოგიერთი მეექვსე გრძნობას ეძახის. როგორც ფსიქოლოგები განმარტავენ, მისი ძირითადი სამი ფორმა არსებობს: ინტელექტუალური, ემოციური და გრძნობადი. Ამბობენ, ადამიანი ინტელექტუალურად რაც უფრო განვითარებულია, მეექვსე გრძნობა უფრო გამახვილებული აქვს. ხშირად მწერლები თავიანთ ნაწარმოებში ზუსტად აღწერენ იმ მოვლენას, რომელიც წლების შემდეგ მართლაც ხდება. მწერლებისთვის დამახასიათებელი უცნაური წინათგრძნობა ჰქონდა გურამ ჩეულიშვილს. მან ნოველა ნელ ტანგოში თითქოს თავისი გარდაცვალება იწინასწარმეტყველა. ის 27 წლის ასაკში ნაწარმოების მთავარი გმირივით ზღვაში დაიღუპა. ინტუიცია, როგორც ესეთი თქვა, და არა მწერლობაში მაქვს და ძალიან ხშირად მიხდება ხოლმე. და რაც შეიძლება ამისიც მეშინია და ამიტომაც ვთქვით, რომ ეს ჩემი პერსონაჟები, რომელსაც ჩემ რაღაც თვისებებს ვაძლევ, განსაკუთრებული დრამატიზმით არ დავტვირთო. ის პერსონაჟები, რომლებიც რეალური პერსონაჟები არიან, ისინი ასე ვთქვათ, ყარებში მკიდია მათი ბედი. ხოლო ისინი, რომლებსაც ჩემ თვისებებს ვაძლევ, იმათ ვთქვით, რომ სხვანაირი ბედი მოუძებნო ხოლმე, რომ მე რაღაც ცუდად არ შემომიბრუნდეს. ემოციური ინტუიცია ქალებს უფრო განვითარებული აქვთ. დამტკიცებულია, რომ კაცები ლოგიკურად აზროვნებენ და ქალები ეგრეთ წოდებული მეექვსე გრძნობით მოქმედებენ. გრძნობადი ინტუიცია გრძნობად კონკრეტულ სინამდვილეს ეხება. ამ დროს ადამიანი ინერტულად მოქმედებს და მისი ინტუიცია ხშირად სასარგებლოდ მართლდება. ბოლომდე არასოდეს ენდოთ თქვენს მეექვსე გრძნობას, რადგან ის უბრალოდ ქვეცნობიერში დალექილი ჯერ კიდევ ამოუხსნელი მოვლენაა.